სტიქია სვანეთში, ლენტეხის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგად რამდენიმე სოფელი გარესამყაროს არის მოწყვეტილი. ძლიერი სტიქია ლენტეხის მუნიციპალიტეტში, დაზიანებული საგზაო ინფრასტრუქტურა და მოწყვეტილი სოფლები. მთლიანად დაზიანდა ლენტეხი ლასილი, უშგულის დამაკავშირებელი ცენტრალური გზა და სოფლების დამაკავშირებელი ხიდები. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ამ დროისთვის მოსახლეობას სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება, ისინი ვერ ახერხებენ სახლების და სოფლების დატოვებას. აქტიურად მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. Და ახლა ბადრი ლიპარტელიანი, ლენტეხის მერი, სატელეფონო ჩართვა გვაქვს, ის გვეტყვის უფრო დაწვრილებით, თუ რა ვითარება სტიქიის ადგილას. მოგესალმებით, ბატონო ბადრი. ბადრი, გვითხარით დეტალურად, რა ხდება ადგილას, სტიქიის ადგილას და მოსახლეობას რა საფრთხე ემუქრება? მოგესალმებით, მოგესალმებით. 27 დღეს შეამდილას 4 საათზე კოპისმირული წვიმა დამოვიდა და შესაბამისად აზიდან მდინარეები ცხენისწყალი, ჩოლშურა, ხელედურა და შესაბამისად დააზიანა შიდა სასოფლო გზები და ცენტრალური გზები. სოფლიდან არის გამოსული წყალტუბო ლენტეხი ლასტინის მიმართულებით არსებული ცენტრალური გზა. რამდენი სოფელია ბატონო ბადრი გარესამყაროს მოწყვეტილი? გარესამყაროს სამი თემი არის შესაბამისი სოფლები, დაახლოებით 10-20 სოფლი, 25 სოფლამდე გარესამყაროს მოწყვეტილი არის 20 სოფელი. ასევე დაადიდა მდინარე ხელედურა და დააზიანა გაღმა ლესემისა და ჩხალვარის დამაკავშირებელი შიდა სასოფლო გზა. და მოსახლეობას ამჟამად მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება, მაგრამ მთლიანად ზაფხულიდან არის გამოსული. ბატონ ბადრი, კომუნიკაცია გააქვთ მოსახლეობასთან? აი თქვენ ახსენეთ, რომ 10-20 სოფელი არის გარესამყაროს მოწყვეტილი. 20-20 სოფელი არის დავა კონკრეტოდ. კი ბატონო. მოწყვეტილი არის მთლიანად. კომუნიკაცია ტელეფონით გვაქვს კომუნიკაცია მოსახლეობასთან. დაწყებული არის სამუშაოები, უკვე მუშაობს ტექნიკა, მძიმე ტექნიკა მოწყვეტილია. შესაბამისად ამ ცენტრალურ გზის გადაზიანებულია შიდა სასოფლო გზები, ესიერი, დურაში, საყლარი, ტვიბი და დამატებით, როგორც მოგახსენეთ, ეს ცენტრალური გზა. ამ ცენტრალურ გზაზე აღებული არის ცენტრალური ხედი, საყლარი, ცენტრალური ხედი და მასთან მისასვლელი გზის 70 მეტრიანი მონაკვეთი და ამის გამო მოხდა იზოლირება ის დანარჩენი 25 სოფლის, რომელიც დღეს მოგახსენეთ. კი ბატონო, აი ახლა თქვენ ახსენეთ უკაცრავად, აი შიდა გზებიო, სოფლის შიდა გზები, ანუ საცხოვრებელ სახლებს თუ მიადგათ რაიმე, მიადგა რაიმე ზიანი? ამის წალობით საცხოვრებელ სახლებს არაფერი ზიანი არ არის ჯერჯერობით, მოსახლეობას პრობლემა ჯერჯერობით ამ მხრივ არ აქვს. და ეს გზების პრობლემა და ხიდების პრობლემა აქვს. აღებული არის 1-3 ხიდი არის აღებული, არის საყდრის ხიდი, აღებული არის დურაშის ხიდი, აღებულია მუცლის ხიდი და ასევე საშიშროება ემუქრება ტვიბის ცენტრალურ ხიდს. ასევე საშიშროება აქვს ლესემაში არსებულ ლესემის ხიდსაც, მდინარე ხელეთურის გამო. და რა სამუშაოები მიმდინარეობს ეხლა ბატონო ბადრი? ამჟამად გამოსული არის მძიმე ტექნიკა, კიდევ ველოდებით დამატებით ტექნიკას. ცდილობს რომ პირველ რიგში ეს დავადგინოს ცენტრალური გზა, წყალტუბო ლენტეხი ლასტინის მიმართულებით არსებული გზა, რომ მოსახლეობასთან დავამყაროს კომუნიკაცია და კონტაქტი მძიმედ, რომ ჩაკეტილი არ იყოს ეს მოსახლეობა. მადლობა ბატონო ბადრი. ჩვენ ლენტეხის მერს უსმენდით, ბადრი ლიპარტელიანს.